მოგესალმებით, ეს არის ჩვენი მოგზაურობის დასაწყისი. იუჰუ! მივდივართ ვიშლისტში. უნდა ვიყიდოთ რაღაცები და ახლა ფანჯარა უნდა ავწიო. აი ასე. მეგობრებო, ჩვენ უკვე ვართ გუდვილში და ახლა მივდივართ ვიშლისტში. არ ვიცი გასმით თუ არა ჩემი ხმა. ხო, დახტი. ხო, დახტი. ხედი გამოიღეთ, ნახე რა მაგალითად წერია. და კიდე არჩევი, აი ესე. რა? მას ესა არჩევი, აი. ხო. ფიშლისტი არისო ბოლოში. ხაბა სად არის? დანახოთ ხაბა სად არის. ევა ძალიან სერიოზულად მოდის. ფუნქსი სასაცმელი შეგვიძლია. სუში რომი. ახლა სუში რომი ნატა. რა სულა პარა. შენზეა ახლა ეს პავს. და მას კაი. არ მინდა. ევას არ უკეთე, ამ მე რა თქმა. ჩემი სიცხემ ხომამა. პატარა სხვა არ აქვს მე. და მაგარი კლავიატურაზე იყვნენ. სად არის ამა? რა. ვიშვისტი. ვა, ეს რა ნამა. დანები? ჩემო ჩაი მამია. ასე დამკრას ხომ მომცებული ბავშვს რომ ერთ დავინახავ ხოლმე. ესენი რა? ესენი არის ბადები, აი კუნთები რომ გაიზარდოს. გასატეინები. აი მავედი, ეხლა უნდა გადავხო. ხო, ეს არის ბატუ ცენტრი და აი ფიშლის. მე რა წახვალ. მავედი. დიზაინერი მოვიდა. ნახე, ნახე. როგორ მინდა ამბატუზე. მოიცა. აა, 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 მაგარი რაღაცებია. თვალები. ევუსი სადმოხვედი. აბა, შენ სკუტერი გინდო და მგონი, არა? ხო, სამაკა. გამარჯობა. დღეს იცოდნენ რომ უნდა მოსულიყავი, გადაღება შეიძლება მითხეს. ბლოგერი ვარ, მოწერე და გამარჯობა. სკუტერები საერთოდ მოგცეს? აი, ხო, ანი, ძალიან. გამარჯობა, სკუტერები საერთოდ არის? აუ რა მაგარია, რამდენი რაღაცებია. აი ესენია სკუტერები. ვაშ რა ორიგინალურია. აი, ხაწეის. უი, ეს რა ნაირია? ორიგინალური. ეს ნელი სატარებელი არ იქნება? 100% ანი თაბეკები ხოს ეს სკუტერები. აა, ყველა ხო? ეს 300 ლარი ღირს. ეს ის არის ხო? ხელის ის აქვს სიჩქარე მაგას. ჰმ. კიდე ჩვენ რაც ნახეთ ის საიტზე ყველა არ არის? თუ ყველა არ აღხსნილი? საიტზე რაც და სამომენტში ყველა არის. ანუ აქაც არის ეგენი. რაც ის ჩამოდი და ვიღებ.
ჯიშ ლისტი ბალშები ეს ენის ეს უფრო ძვირია რატო ეს ელექტროა და აი ეს ესეც ელექტროა აი ეს ესე იგი ეს გამოდის რამდენი ლარის 10%-იანი ფასდაკლები. ესე იგი სოპრინოში ამოიყვანე დასასვენებლად გასულები. 269 ლარი. როგორ? 269. თბილისში არიან გასულები არიან რა? თბილისში არიან. 269. კინოში გადაღება. კინოში? ო. კინდათ კინოში გადავალე. არა მადლობა. არა შე? შენც არ მაგობა? ეს რამდენ წონაზეა? 100 კილომდე არის? ვაკ ბოთლი წარიწა. მიგონი ეს კაი ვარია. კი, ბოთლის ჩასანდებიც აქვს. ეს უპატარავდება და ესდება, ხო? ამას თვითონ. აჰა. კიდევ გაინტერესებს როლიკები, აგერ არის როლიკები, ხო? როლიკები. კაბაუნსერი, ნახოთ ყველაბა. აი ეს ნახე მე მე მგონი საიტზე. არა, ეს ორფეხა. ესეთი იყო, რომ ანუ აი ეს ამის გარეშე, ერთის გარეშე. აი, როლიკები. ხო, გალამაზი როლიკებია. ოღონ და აი 4-იანი კი არა. ჩოლებრივი, ო, ჩოლებრივი სტაფაზო. აი ესეთი ხო. ესენი რა ფასიანებია? ესენი 139-ს. ყველაზე იაფიანი რა მერს? 139. კაპოტია. ო, ყველაზე იაფიანი ესეთ მდგომარეობაში. ო. 50 ანშ დაშემოთავაზოთ და პლუს 100%-იანი ფასდაკლება. აჰა. ეს ზომარეგულირდება თუ არა? კი, რა თქმა უნდა. ამ მომენტში გვაქვს 34-13 ზომა ეს. და 34-17. აი ხო ბაიაც მოსულა. აი ნახე რა საყვარელი რამეებია. რომელი მომეწონება. ეს რა საყვარელია. აი შეზლონგებია, ხო? აი შეზლონგებია უბრალოდ. ხო, აი ეს იყო, აი ეს იყო ის ფასდაკლებით რო იყო. 270-იანი 200 ლარად. როგორია? თუ ის ანუ რაღაც თითქოს დაბალია ძალიან. აი ეს ეს უფრო ძვირი იქნება, ხო? აი ესენი უფრო მომწონს ნახე. აი ეს. ფასი 400 ლარი ღირს ეს. 400 ლარი. ეს არის 400 ლარი. ვარა, მე ცია მოაგდო. რობოისტო. კი, კაია, მაგრამ ძვირია. ესო, ეს არის 400 ლარი. ეს ამას არაფერი არ აკლდება. დაკიდებულ მდგომარეობაში შეგიძლიათ 9 კილომდე გამოიყადოთ, შემდგომ უკვე ჩამოხსნათ და როგორც შეგვონდა ისე გამოიყადოთ 12 კილომდე. პლუს ამას აი აქ ელემენტები ედება, აქ აქვს გამოყენებელი ნათება და ეს არის სათანადო ტრიალი. აქვს 5 საერთების ფუნქცია.
მუსიკები, ბუნებისმები, ტაიმერი და რა მაგარია. და აი ამას ეს მარტო ესე პოზიციაშია, ხო? ეს ჯობია, ხო? ნენი. აი ეს. ანუ ეს მარტო ესეა, ნახე? ანუ უნდა წამოწოლილი იყოს. მარტო ეხლა ეხლა გამოადგება და ეს კიდე მერეც ანუ დაждდება და თან უფრო მაღალია. მაგრამ იცი რა ვფიქრო? შეზლანგი ხوار ვიყიდა თქვა ესეთი, აი, დასაწვენი, პროსტა დასაჯდომი. ნახე? აი ესეთი თქვა და თან ქანაობს ეს. წინდა უკან. ან მანქანის სავარძელი შეზლანგი. მანქანის სავარძელზეც არის ხო ფასტაკლებები? წამოაბა ეგეც ნახოთ ბარე. და კარგი რაღაცები არ მეხო. აი აქ არის სავარძელი. მე გამოდებაზეც ოქალი. პატარები უფრო ბოლოში ამგო. აუ ეს კაია. Hi. Hi, Lia, ეს ხო ამაზე ამბობი შენ? რომ მომეწონაო, რომ ამბობი ქალზე ჭირო. აი, ამას ხავ მგონი ფასდაკლება ამებს. აი, აი, ნახე. 99 ლარად არის. ხო, მაგრამ ეს შეზლონგი ხوارჯობდა. ეს არ მომწონს რაღაც. აი ეს. რომელი ეს ის? ესეც გადაშლია უბრალოდ ეს ეს ისაა, ნახე? ანუ მზის საჭრდილია რა ეს უბრალოდ. აი ეს. მე მგონი ჯობია აქვიყიდოთ სკუტერი. ხო, სხვა ისეთი როლიკები ძალიან ძვირია. ეს კიდე ესეც 100-400 ლარამდე ის ისიც და აუ აი ამ საწოლებზე ვგიჟდები, ნახე როგორ საწოლი. და მერე იშლება ამისი ასაკისთვის. აი მეკეტება ჭკუა. და ესენი ნახე. ლამაზე, აი ვარდისფერი გოგოსფერებში ერთწუთი. ასე ნახეთ. ლამაზია. ლამაზე. და ბავშვის კომოდი ნახე. აი ასეთი ეტლი მინდო და მე იმიტომ დავწი უკმაყოფილი. ეს გამოსაცვლელი დაფა. ესენც საყვარლობებია, ეს მიადგავს საწოლს ესე და ძალიან კაი რამეა ჩემი აზრით. ანდრიას კი არ უყვარს ეგეთი, მაგრამ ლია. რა? კალიასკა? ეს კალიასკა არ არის. ეს არის დასაძინებელი, ხო? ლულკას ეძახია. ხო, რა მშვენიერია. ესა გამოსაცვლელები. მე იცით რა მომწონს, აი ნახე მე ეს უნდა ვიყიდო. რო წამოიზდება. აი ესეთი კალიასკები, აი. ნახე რა მაგარი კალიასკები. აი პროსტა სუპერ. ძალიან ლამაზი კალიასკებია. აი ეს მაგარიცაც. სასწაულია. მანეჟები. ანუ ესენი მომწონს, რომლებიც დიდებია უფრო. აი მაგალითად ეს დრაკოსია, მაგრამ ეს ერება, აა ესეც დაახერა მაგარია. 400-375 ლარის. ამ ხერა მაინც ხომ უნდა იყოს. უფრო დაბალი არ უნდა იყოს ჩემი.
და მე აი ეს მომწონს კიდე ნახე ჩასაჯდომი 99 ლარი ღირს ეს ეს ხვალ ვუყიდო ესეც კაია ესენი აი ეს აი რა რატო ვერ გაქვა სადმე წახვალ წაიყვან იქ დასვალ ეზოშიც რო გაიყვან იქ მაგიდაზე დასვალ აი მოდი ჯერ ვიყიდოთ ის სკუტერი მაშინ ესენი მომწონს მარა აი ეს კიდე მარა ეს ძალიან დაბალია მე მგონი ესო მოიძება აღარ გამოადგება კაი წავიდეთ აბა და სკუტერზე რა სიტყვილია ეს ვიყიდოთ თუ არა მიგინდა ანდრია როლიკები მერე ვიყიდოთ იმიტომ რომ ზომაც არა აქვთ კი ვიყიდით იმარა ზომა არა აქვს თქვენ მერხები ნახე რა საყვარელი 33 34-იო ნახე რა საყვარელი აი რა ფანტაპოპი ხმოთ ნახე რა მანდარი ეს არის ფანტაპოპი ხო მე ვერ მაგეჩ მერხი კაი მოდი აბა აი ეს ფერი ნეტა ეს აქვს მარტო ესე იგი ეს მოგწონს შენ ესე მე მგონი ძალიან მაქვს ფერი უკაცო ახალ ფერი მარტო ეს ის ფერი გაქვს თუ სხვა ფერიც არის ანუ მარტო ესა მივწერე უკვე მე ვარ იუთუბერი და იციან ყველა მე გიკითხავს ადიდო კი იმიტომ რომ როგორც წესი ეგეთ რაღაცები არ ხდებოდა ხო ვიცი და იმიტომ სანამ მოვიდოდი და ახალ ერთ თვითაზე მივწერე გავაქცი და მე პატარა ისეთი პატარა იყო ვერ მოვიყვანე აქამდე და აი ეს კარგი მაშინ აი ეს გვინდა ეს ცისფერი სკუტერი ეს მოდელი ვანცა ორი წუთი მოდი გთხოვ ანუ იქ ვარდისფერი რო ახატია? კი, ერთ მინდა ვარ. ეს ხო მარტო ამ ფერშია ეხა. კი, მარტო. რომელია ესენია? აი ვარდისფერი რო ახატია, ვარდისფერი ხო არ იქნება? არა, არა. არა, ვარდისფერი არ გვინდა. ნახე ძრითია, იცი, სახელოს ხო ხედავ, სახელურით ისაზღვრება. ხო. ეხა ამას რო თეთრია, ეს თეთრია შეგრენ, ეს რო ცისფერია? აჰა. გასაგები. თან ცისფერი გვინდა. სხვა ხო არაფერი? არა. ეს ხო, უნდა ვიყიდოთ. ბოლიკი 100 ისღირს 39 და 50 ლარის ციტაში და თან ზომები არ არის. ხო, ეს თურმე ეს ოთხ ბორბალზე რო ამას მოყვება, აი ატკენანდრია, აი ეს რომ მოხსნა ეს და გაუკეთო ეს. ოღონდ არ ვიცი ჯერ ეგ როგორ უნდა, ალბათ აკეთა. ხო. და ეს 153-ში 21-ში გამოა მინუს 20%. აჰა. ალბათ მეც კი ჩავი. ესე იგი ეს არის 39-დან, ხო? ეს არის 38-დან 51-ის ჩაცვლა. აჰა, კაკრას, ხო. ეს იხსნება, აი ამეები იხსნება. ეს ხალხს ხო არ შეუშლის სიამოვნებაში. არა, ეს პირიქითერი არის გასაზრდელი და ასე შემდეგ. ეს არ შეუშლის. აჰა. და ტორმუზისთვის თქვა, რომ აი დააბიჯოს და აჰა. უკანაც აქვს, ხო? არა, უკან არა. უკან ამას უნდა კონდეს. უკან ამას აქვს. ამას ახსნათ, წესით ისე უნდა კონდეს. მე მოკანი არა. მოკწონს. მოკწონსე. ინ. სილიკონის საბურავზე რბილაჭილი. არა, უკან არა, როგორც ჩანს, ეს არის ამისი მთავარი. ხო.
მე ადრე რომ მქონდა უკანატო უკან უკან აქვს წინაზე არა აქვს როგორც ხო აი ესე იქნება მე ეს მომწონს ულამაზ იქ ბებიასა რო გაქვს ესეთია თუ არა ამ თواد ესე არა და აბსურდრანა თისა უკან აქვს ვიყიდოთ ესეც კარგი, მაშინ ამასაც ავიღოთ. ზამამადი ფერია, ფერი რო დავინახე, всё. ხო მოგწონს ფერი? უბრალოდ მე მოგიტანთ ამას აქვს კინები რაც ეს უმაგრდება, ამას მოგიძებნ საწყობს. ნუ ბა ცალკე. კი, მაგას ჩავაცხოვრებ. ესენი ცალკეა, ხო ეს კასკები? კი, ესენი ცალკეა. ესენი ძალამაზებია. მე ადრე მქონდა ამათ ხელა რო ვიყავი, მაგრამ ეს არც ერთხელ არ მიხური. მაგრამ ძალამაზია. უფრო აქსესუარი ის არის. აი, რასაყარელია. ეს იქდეს ხა ესე? 10 ლარი ღირს და. იმანაგან მიყარს სანკაპოპები. ესეთი მე მქონდა, ესეთი აი. გრუ ქვია ხო? ხო, აღან თუ შენ ეს სანკაპოპები არის ყამოყნად. აბა რა იყო? ის იყო მანქანაში გასადები. ხო. Amazon-დან ქონდა ამას. ეს ხანგაპოპები, აუ ეს მინდა ძალიან. ესა? ხო. რა თქინდა რამდენი ის გაგიდევს და გიდევს? მინდა სუვენირები. სუვენირები გაქვს შენ? არა. გაქვს. მიდი. ერთი ხანგაპოპი. უნიავებდი? ემას რო არაფერი მოყიდა. ცოტა ისე რომ დაუჭავს გაიგნება, გამავს. აკოჭილი ხო ის გარკვეული და ის აა ხო მოიტანოს ის და აუ ესენი რა კარგებია. აი ეს მომეწონა ძალიან. სამასოთხმოცდაცხრამეტი ლარი. ისიც აია. არა. ეს ხო ვიყიდო ეს. ევას რა ვუყიდო? ევას მამას უყიდო რა. მამას არაფერი არ უნდა. ოსტოში აქედი. აი ესენი მომეწონა ძალიან. აი ესენი. ეს. აი ესეთი აი. მაგრამ 400 ლარი ეს. სამას ნახე 550-იანია და 369-ის. აი ეს. ესეც. გაიწიეთ ოქო. ხო. აი ეს. ეს და ის ერთნაირებია. მაგრამ მწვანე თითქოს ყველაზე ლამაზია. ხო, არა. მე ვარდისფერი მიყვარს ზოგადად, მაგრამ ეს წვანე რაღაც ძალიან ლამაზად მეშურება. და ეს, აი ამის ყიდას ფიქრობდი. კეთა ისინი შეიძლება. ეს წინდა უკან ქანაობს. ახლა და აი ესე აი. ხოლ არ გამოვარდა ესე. კეთა ეს მოგწონს მეკა? რა ჩავსა?
არა? აბა იქენ სულ არ მოწონს და შენ ეს უფრო მოგეწონა ხო? აი მე ეს მომეწონა. გოგოსთვის რაღაც. აი ეს უფრო ისეთი ფერია თითქოს, მაგრამ ეს უფრო ნაზია და ეს უფრო რაღაც არა, მანქანების გამოგია. ეს ამას ყიდულო ფიკა. შენ ეს უფრო მოგწონს შენს? ეს მომწონს. მისკალი ორივე და ანუ გიარა რა უდი შაო ძეთა მაიშ 13 კილომეტრი ლამდე დავაგი მოხუნია ზარო ეს იგი გათამაშება ნებისმიერი ფურცელი ამოვიდოთ ვარდის პერსა აბა გარანტირებული საჩქარი მოიგეთ აი ბავშვისთვის კბილის საფხანები შეგიძლიათ აი ეს ზოსკა ეს საფხანები ესეც აი ესეც შეგიძლიათ მე მგონი ეს ჯობია იმიტომ რომ ეს გოგონა ზოსკას არ იდებს მაშინ ეს კარგი აწიკვილები მოიქალება და შენ რა ხალხსაც მოკიდებ ხო აი ეს ჯობია ეს იბატონო მადლობა გადი ამასაც შეხვალ მადლობა აი ესენი ვიყიდეთ. ამას მე კიდე გაჩვენებ სახლში. სკუტერი, როლიკები და ევარჩის კიდე კალათი სავარძელი. და ეს საჩუქარი. ევარჩის თათები. 30 ეს. თეთეუსი უკვე თავისი სავარძლით მოდის სახლში. აი ესე მაიკოს ნაჩქარი განსაცმელი კვაცია ალუბლებიანი. ანდრიას ვიყიდეთ ძალიან მაგარი როლიკები, ხო ანდრია და თორნიკეს კიდე სუპერ სკუტერი თოკო. რომელზეც დედაც იკატავს, ხო? აი ესე. მოვედით მეგობრებო სახლში. აი ევა ასე ზის თავის ახალ სამარძელში და იყურება დედოფალივით. ეხლა ეს ვაპირებ რომ გავხსნა აქ ერთი ამბავია ბავშვებმა ამოიღეს ორივე ანდრია როლიკებს იცნეს უკვე თორნიკე სკუტერზე ჩალიჩება. აი ნახე და ეტა ნახე ფოსტა მოკლედ დანარჩენი იქნება შემდეგ ვიდეოებში ძირფასად თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი თუ აქამდე არ გამოგიწერიათ მე კიდე კოცნით და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემთან ხართ მიყურეთ და პლიზ არ გამოტოვოთ ხოლმე რეკლამები და უყურეთ ქეხაწები და ნახეთ ცივი გოგო ეხლა მე და ეხა ესეც გადავიღებთ ხოლმე ვიდეოებს აი ესე იჯდება ხოლმე ჩემი გოგო აი ჩემი და ხატული ხო დედა ბაკა